ამბობს, რომ წარმატების შენების პროცესი ინდივიდუალური და უნიკალურია. შედეგიანი საქმის სრულყოფას და ბევრ ჯილდოს საერთაშორისო მასშტაბით გუნდის ყველა წევრს უმადლის. მუდმივად განვითარებაზე ორიენტირით და მრავალპროფილური საქმის ფონზე მის ერთ-ერთ საამაყო შედეგს ვეცნობით. 4Hospitals-ის დამფუძნებელი ნინო გამყრელიძე ნარატივით. Aktivoba profesional sakmianobashi, siakhleze orientiri da mishnolovani shedegi dges narativit zainteresov respondents vetsnobit, romelis dges pirlod ertiendeba kalebis narativshi, tumsa amierdna khshirad ikneba chveni stumari darzumnebuli var zalyan bevri shedegit. 4Hospitals is dampuznebeli Nino Gamqrelidze stumrobs gadatsemas kalebis narativi. Ughmesi madloba Nino mobzanebistvis. Pirikit madloba tve. Mishnolovani sakmianobistvis, romelis mogvitanat. Ramdenat kargat gtsnobt taws cher kalebis narativis studiashi. Zalyan kargat gtsnob, mivesalmebi tkens მაყურებელს და მადლობა მოწვევისთვის და არაჩვეულებრივ სასიამოვნო და საინტერესო გარემოში. შესაბამისად, შევთანხმდით, რომ ძალიან ხშირად ვიქნებით ამ სასიამოვნო გარემოში ერთად გაერთიანებულებით. ამისთვის ძალიან ბევრი საინტერესო შედეგი გვჭირდება, რომელიც უკვე სახეზეა. რატომ თქვით, თუ არის სამედიცინო მიმართულებაზე, ნინო, პირდაპირ აქედან უნდა დავიწყოთ. ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ერთ-ერთ ამონარიც ვიტყვი თქვენსას, ექიმობის პროფესიაში დაბრუნების ყველა გზა მოვიჭერიო. ასე ამბობენ თქვენზე, ესე თქვაო. Profesit, ესე ვთქვათ, ექიმი ვარ, დავამთავრე სამედიცინო უნივერსიტეტი. Შემდეგ, როცა უკვე დავამთავრე ზოგადი პროფილი სამედიცინო, ესე ვთქვათ, მიმართულება, მე რეზიდენტურაშიც ჩავაბარე და თქვენ იცით, რომ საკმაოდ ხანგრძლივი პროცესია. ძალიან რთული და ხანგრძლივი. და უკვე რეზიდენტურის მესამე წელს ვამთავრებდი და უნდა შემდგარიყავი პროფესორი, ესე ვთქვათ, პრაქტიკოს ექიმად, რომ მივხვდი, რომ ეს საერთოდ არ არის ის ჩემი. ეს არდროდის გავაკეთე არჩევანი. მაგიც კი არ გამახსენდა, იმდენად, როგორც მივხვდი, ეს ოჯახიდან მოდიოდა. ტრადიციულად. ეს პერიოდია 90-იანი წლები, რომ საერთოდ ექიმი ძალიან მნიშვნელოვანი პროფესია, იურისპრუდენცია, ასევე ყველაზე პოპულარული პროფესიული მიმართულებები. და როდის გადაწყდა, რომ უნდა გაგეკეთებინათ ბიზნესი? აი, საინტერესოა ბიზნესთან გარდატეხა როგორ მოხდა და ამ ხელა ვთქვათ სხვაობა, ხო, პროფესიული რადიკალური სხვაობა. ესე იგი, რომ მივხვდი, რომ ექიმობა ჩემი არ არის, თუმცა ეხა მაგრამ მინდა რომ სწორად ვიყო გაგებული ეს პროფესია დღეს ყველაზე მაინც ერთ-ერთი საპატივცემულო პროფესია ჩემთვის. უბრალოდ ეს არ იყო ჩემი. მივხვდი, რომ ცვლილებები უნდა მომეხდინა, ესე ვთქვათ. მაგრამ არ მქონდა მაშინ განსაზღვრული, რომ სად და რა მიმართულებით წავიდოდი. და დავიწყე ძიება, ესე თქვა, ჩემი თავის და მოხდე პირველი კომპანია იყო PSP-ს ერთ-ერთი კომპანია იყო ფარმაცევტული და იქ მივედი სამედიცინო წარმომადგენლის პოზიციაზე, თქვა, გაყიდვებში და აი აქ შევაბიჯე, ესე თქვა, სხვა სფეროში, თან მაშინ ძალიან სიახლე იყო ესეთი სფეროები, საერთოდ აი ბიზნეს სკოლა, ISM-ი, აი ყველაფერი ახალი, აი იმ პერიოდში მოდიოდა და ეს გაყიდვებთან, ესე თქვა, ჩემი ზიარება მაქედან დაიწყო და ნუ მიყვა უკვე მოведით ძალიან მნიშვნელოვან საინტერესო კომპანიამდე. აი, რას გულისხმობს 4Hospitals-ი? ახლა გვინდა რომ დამფუძნებელი ხართ, როდის დააფუძნეთ? გვინდა რომ მაქსიმალურად ბენეფიტებზე ვილაპარაკოთ. რა სარგებელი მოაქვს კომპანიას, იმიტომ რომ როდესაც ასეთი ხელმძღვანელი ყავს, ცხადია რომ სარგებელი იქნება დიდი. რას გულისხმობს 4Hospitals? 4Hospitals-ი ჩვენ ვართ სამედიცინო კომპანია, რომელიც კლინიკებს ამარაგებს სამედიცინო პროდუქციით, სხვადასხვა სამედიცინო პროდუქციით. თქვენ იცით, რომ კლინიკებს ყოველდღიურ რეჟიმში ჭირდება და ასე ვთქვათ, სამედიცინო პროდუქტით მომარაგება, ეს არის სამედიცინო აღჭურვილობა თუ სხვადასხვა პროდუქცია და აი ამ საქმიანობას ვეწევით, მუშაობთ საქართველოს არსებულ თითქმის ყველა კლინიკასთან, აბსოლუტურად მრავალპროფილურ კლინიკასთან. დაფუძნება მოხდა 2014 წელს და უკვე 7 წელია, ესე ვთქვათ, ბაზარზე ვარ, თუმცა საქართველოში სამედიცინო ბაზარზე მსგავსი კომპანიები ძალიან ბევრია, მათი რიცხვი დაახლოებით 40 კომპანია და თქვათ აი ამ კონკურენციას როგორ უმკლავდებით? ძალიან კარგია კონკურენცია საერთოდ мотиваციისთვის, დაწუნებული ვარ ამას თქვენ სასარგებლოდ იყენებთ, თუმცა აი გამოვარჩიოთ ის ნიშა, რომელიც თქვენს კომპანიას გამოვარჩიოს სხვა კომპანიებისგან, როგორც თავად თქვით, ჩამონათვალეთ ცელი. უკვე რომ შევედით ბაზარზე 7 წლის წინ დაგვდა ისეთი კომპანიები იყვნენ, რომელიც უკვე ოპერირებდნენ 15-20 წლის წელია უკვე ბაზარზე და რა თქმა უნდა დაკავებული იყო, თქვათ, ეს მიმართულებები ბევრი, მაგრამ ეს ნელა, ესე თქვათ, ნაბიჯ-ნაბიჯ დავიწყეთ მაშინ თანამოაზრეებთან ერთად. მაშინ სულ ხელშეკრულება ჰქონდა გაფორმებული სამ საერთაშორისო, ანუ გლობალურ ბრენდთან, რომლებიც ნუ სამედიცინო პროდუქციას აწარმოებენ და გვაწოდებდნენ და ეს ნელა, ნუ დღესდღეობით ახლა 4Hospitals უკვე 30-ზე მეტი საერთაშორისო, ესე თქვათ,
კომპანიის ასე ვთქვათ პარტნიორია. მაშინ მახსოვს რომ ესე ვთქვათ ჩვენი ოფისი იყო დაახლოებით 360 კვადრატული მეტრის და რაღაც პატარა 15 კვადრატული მეტრის საწყობი ჰქონდა და ნუ დღეს უკვე წარმოდგენილი ვარ შოურუმით, ლოკაციაზე საწყობით და თქვათ გავიზარდეთ ადამიანების რიცხვი, სამედიცინო აპარატურა, ხელსაწყოები, ინსტრუმენტები, ავეჯიც, სამედიცინო სახარჯი მასალები, ოღონდ არა მედიკამენტები, ხო? ოღონდ არა მედიკამენტები, არა ფარმაცია. იბედონო, ძალიან საინტერესოა აი ამარა ჩვეულებრივი გუნდის შეკრება, როგორ მოახერხეთ, უკვე 7 წელი ხართ ბაზარზე და ძალიან მნიშვნელოვანია პროფესიონალების გუნდი, როდესაც ასეთ შედეგს ვაღწევთ. დარწმუნებული ვარ, რომ ამაშიც ძალიან დიდი შრომა ჩადეთ, როგორც დამფუძნებელმა. იცით, ზოგადად აი მიდგომა იყო, როგორ შევსულიყავით, ხო, ამ სამედიცინო ბაზარზე. ესეთი და ამოვირჩიეთ ესეთი მიმართულება, რომ უფრო საპროდუქტე ხაზები ჩამოგვეყალიბებდნენ, აი რაც აღვცენეთ, ხო? შევედით რაღაც კონკრეტულად, ვთქვათ, ქირურგია, ლაპარასკოპიური მიმართულება და გვინდოდა, რომ ეს საპროდუქტე ხაზები ყოფილიყო ბოლომდე გამართული. გულისხმობ რას, რომ მთლიანად ლოჯისტიკური ციკლი აწყობილი, უწყვეტი მიწოდება კლინიკებისთვის და რაც მთავარია, ყოლოდა პერსონალი, რომელიც ექსპერტული ცოდნით იქნებოდა გამშალული, ანუ ამ პროდუქტების გარშემო სრულყოფილი კონსულტაცია, იმიტომ რომ ეს ისეთი სფეროა, რომ ზედაპირ დამოკიდებულებას ესე ვთქვათ, ვერიტას არ არის სწორი. კი ბატონო, და თქვენი პირველი პროფესიული არჩევანი. კი, ამიტომ ესე ვთქვათ, ნაბიჯ ამ ხალხის შემოკრება და დღესდღეობით ნამდვილად თავისუფლად შემიძლია ვთქვათ, რომ ძლიერი და ერთ-ერთი გამორჩეული გუნდი გყავს. რამდენ ადამიანს აერთიანებს 4Hospitals? დღესდღეობით 30-მდე ადამიანს ვაერთიანებთ, იქნება ეს ფრონტ ოფისი, რომელსაც გაყიდოს ეძახით, ასევე ბეკ ოფისი ჯამურად. აი, საერთაშორისო ბრენდები და კომპანიები ახსენეთ, მათთან არ არის მარტივი ურთიერთობის დამყარება და თქვენ თავიდანვე დაიჭირეთ სწორედ თანამშრომლური და ძალიან მნიშვნელოვანი საინტერესო საქმიანი ურთიერთობა. თქვენ რა ძალისხმევა დაგჭირდათ კონკრეტულად საერთაშორისო კომპანიებთან კომუნიკაციაზე გასასვლელად და შემდეგ ასეთი არჩეულებრივი ურთიერთობის, საქმიანი ურთიერთობის ჩამოსაყალიბებლად, რომელიც წლებია გრძელდება და გაგრძელდება კიდევ ხატი. ესეც ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ საქართველოს ბაზარი ესე ვთქვათ პატარა მცირე მზა ბაზარია, მსოფლიოს სხვა ქვეყნების ბაზრებს თუ შევადარებთ და რაღაც ეტაპობრივად მოხდა 2014 წლიდან, როგორც ვახსენეთ, სამ კომპანიასთან ჰქონდა ხელშეკრულება გაფორმებული და აი მთლიანად ჩვენ ძალისხმევას, ფოკუსირებას ამათან ვაკეთებდით, რომ მაქსიმალური შედეგები დაგვედო და ისე მოხდა, რომ 2015 წელს ერთ-ერთმა ჩვენმა პარტნიორმა კომპანიამ, რომელიც 50 ქვეყანაში თანამშრომლობს, გამოგვიგზავნა ამ წელს სიგელი, როგორც საუკეთესო წარმომადგენელი, ექსკლუზიურ წარმომადგენელი კომპანია. ანუ საქართველოს ჩვენთვის იყო რამხელა აღიარება, იცით, რომ მაშინ, როდესაც მუშაობენ საფრანგეთში, ესპანეთში და მაშინ სადისტრიბუციო შეკრებაზე, ესე ვთქვათ, თხოვეს, რომ ჩვენი success story, ანუ ჩვენი წარმატების ისტორია გაგვეზიარებინა და სამ ქვეყნის წარმომადგენლებს და ვიდექით იმ ადგილზე, როგორც არის ესპანეთი და პოლონეთი, ესეთი დიდი ბაზრები. აი ამან მოგცა ესე თქვა სტიმული, რომ ეს ჩვენი საქმე კიდე და უფრო კარგად გეკეთებინა. ამას მოყვა მე 2017 წელს გერმანული კომპანიამ ასევე თავის 80 პარტნიორს შორის დაგვასახელა და ესეც მახსოვს, რომ ავსტრიაში, კი, ამბობთ ესეც პომპეზურად დავსახდედი და მოუყევი და გავაზიარეთ ჩვენი წარმატების ისტორია და უკვე როდესაც ასეთი კომპანიების, ესე ვთქვათ, პარტნიორების მსოფლიო რუკაზე ინიშნები, რომ საქართველოს 4Hospitals-ი მერე უკვე სხვებთან, ესე ვთქვათ, უკვე არსებობს რაღაც გარკვეული იმიჯი, რეპუტაცია და ეს რეკომენდაციები უკვე ადვილია ამ თვალსაზრისით უკვე მომავალი პარტნიორების დობის მოპოვება. აი, ასეთი ბაზის შექმნის შემდეგ, უკვე ასეთი ფონის შექმნის შემდეგ, რა არის სამომავლო გეგმად? თუ აპირებთ კიდევ საერთაშორისო კომპანიებთან თანამშრომლობის გაფართოებას და თუ გრძელდება ახლა მოლაპარაკებები? კი, ცხადია, ეს პროცესი ფაქტიურად შეუჩერებელია, გვანცა, იმიტომ რომ ყოველდღე ამ მიმართულებით მივდივართ, რომ რა შეიძლება შევძლოთ, რომ მეტი სანდო და ძლიერი პარტნიორი მოვიპოვოთ. ამ ეს თქო შეუჩერებელია ეს პროცესი და გავფართოვდეთ და ჩვენი სამომავლო ხედვა არის, რომ უახლოეს 2 წელიწადში საქართველოს ბაზაზე 5 ესე ვთქვათ სამედიცინო კომპანიაში შევედეთ, რომელიც ყველაზე მსხვილი ესე ვთქვათ მომარაგებელი კომპანია იქნება. ჩვენ ამაზე აუცილებლად ვისაუბრებთ ქალების ნარატივში, ხომ ასე ეპირობა დავიდავე, რომ ნებისმიერი გამარჯვების შემთხვევაში ნინო ვიზიარებთ ამ სიხარულს ერთად. საინტერესო, ამ დროისთვის პორტფოლში რამდენი პროდუქტი გაქვთ? ამ დროისთვის პორტფოლში 1500-ზე მეტი პროდუქტია, მაგრამ როგორც გითხარით, სულ გვაქვს დაახლოებით
ათი მიმართულება და აი ამ მიმართულებებში ამიტომ ბოლომდე გამართულია ეს მიმართულებები, ეს პროდუქტები ესე ვთქვა ჩაშლილი. ვაკეთო ყველაზე ბანალური საქმე შემოქმედებითი მიდგომით, ეს მისი კრედოა. სწორედ ამიტომ მუდმივად განვითარებაზე ორიენტირით და სამაგალითო შედეგით ხშირად აღწევს მიზანს. გამორჩეული და წარმატებული საქმიანობისთვის არაერთხელ იქნა დაჯილდოებული საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ. პირველადი პროფესიული არჩევანის მოტივაცია ოჯახიდან მიიღო, აქაც მიაღწია შედეგს და გააგრძელა ახლი შეცნობა საქმიან გზაზე. გადატვირთულ სამუშაო გრაფიკში ახერხებს განტვირთვას ოჯახთან ერთად. უყვარს მოგზაურობა, მეგობრებთან დროის გატარება, უქმეებზე ქალაქიდან გასვლა და აინსპირირებს შემეცნების და განვითარების პროცესი. მუდმივად ესწრება სხვადასხვა კურსებს და ტრენინგებს. ხშირად ესწრება საერთაშორისო სამედიცინო გამოფენებს, კონფერენციებს და მასტერკლასებს. გატაცებაც აქვს გრაფიკული მხატვრობა და მოხატვა. ნინო გამყრელიძე, ნარატივით. მე საპროდუქტო ხაზებზე უნდა გითხრათ, ხო, ძალიან საინტერესოა მიმართულებებს როგორ ეძებთ და თუ აპირებთ გაფართოებას კიდე. მე დარწმუნებული ვარ, რომ კომპანია იმდენად აქტიურად მუშაობს სწორედ განვითარებაზე, რომ გაფართოებაზეც იქნება ორიენტირებული. ხადია, მაგალითად, ამასაც მოუთმენთ. კი ბატონო, წელს იყო მნიშვნელოვანი ეტაპი, რომ როდესაც დავამატეთ ახალი საპროდუქტო ხაზები, ეს იყო სამედიცინო ინვენტარი, ანუ სამედიცინო ავეჯი და სწორედ ამადმანს მოითხოვა, რომ გავხსენით შოურუმი ზუსტად ერთი თვის წინ და თქვენი ეს თქვა კომპანიიდან იყვნენ წარმომადგენლები და სტუმრები ყავდა. დავამატეთ კიდევ ახალი მიმართულებას ეს კარდიოლოგიური ინტერვენცია, თან არ მინდა რომ რთული სიტყვებით გადავწვირთო თქვენი ერთელი. თუმცა თქვენ ახსნით ძალიან მარტივად. ხო, ანუ ეს თქვენი ბაგიდან ძალიან ესე რბილად და კარგად ისმის, არ არის პრობლემა. ინტერვენციის მიმართულება და ეს თქვა სამის მიმართულების ესე თქვა დახვეწაზე მუშაობთ, დავამატეთ ახსნე ლაბორატორია და გავზარდეთ პორტფელი ქირურგიული სახარჯი მასალების. ანუ ეს ახალი მიმართულება დაგვემატა, კიდევ სულ ახალია და უფრო მომავალი წლის გეგმა იქნება, როდესაც უფრო აქტიურად წავდგებით ბაზარზე, ეს არის უფრო ტრავმატოლოგიის მიმართულების გაფართოება. ძალიან მნიშვნელოვანი გეგმებია, ნინო? კი ბატონო, თუმცა ძალიან სპეციფიური, მესმის რომ სამედიცინო ძალიან სპეციფიური და ესეთი ჩვენ შევეჩვიეთ უკვე. თითქმის ყველა მიმართულებაში უკვე ექსპერტულად აღვიქვამთ ამ სიტყვებს. პანდემიის პერიოდი რამდენად რთული აღმოჩნდა, ნინო, საინტერესოა, როგორც საქმისთვის. დიახ. იმდენად თქვენთვის პირადად საინტერესოა, რა გააჩინა ახალი თქვენს საქმიანობაშიც და თქვენს პირად ინტერესებშიც, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ჩემი რესპონდენტი საუბრობს ახალი საქმის წამოწყებაზე, სწორედ ამ პანდემიის პერიოდში, ახალი იდეის გაჩენაზე, რომელსაც უკვე სამომავლოდ გეგმავს, რომ სრულყოფაში მოიყვანოს. თქვენთვის რა იყო პანდემიის პერიოდი და ახლა როგორ მოერგეთ ამ ვითარებას? კი ბატონო, ნამდვილად არისო ადვილი. კვანცა და ახალ საარფეს არ ბალბოთ, ალბათ ყველასთვისაც ბუნებრივია და განსაკუთრებით ლიდერებისთვის, მენეჯერებისთვის, იმიტომ რომ გამოწვევების წინა შედგები, რომ საი წაიყო ამ გუნდს და იმ კომპანიას, რომელსაც ქმნიდი, ხო, ხარ შეექმნება რამე საფრთხე და იმ ადამიანებს, რომთანაც ერთადაც მუშაობ და ნამდვილად გამოწვევებისთვის, ლიდერშიპისთვის ერთი მნიშვნელოვანი პერიოდი იყო. ვერ გეტყვით, რომ იყო მარტივი, მიუხედავთ იმისა, რომ სამედიცინო სფეროში ვართ, ძალიან შეიცვალა სიტუაცია, იმიტომ რომ ჩვენი ძირითადი პროდუქტები და მუშაობა მორგებული იყო გეგმიურ ოპერაციებზე და ასეთი ტიპის პროდუქტებზე და აღმოჩნდა ის, რომ მთლიან კლინიკები გადაეწყო COVID კლინიკებად და გაჩნდა აბსოლუტურად COVID-ისთვის მოთხოვნადი ესე თქვა პროდუქცია. კი, აღჭურვილობა, თქვა სასუნთქი აპარატები და მსხვილი აპარატები, მაგრამ გაჩნდა უფრო პაციენტის მოვლის, თქვა ესე საცალო პროდუქტების მოთხოვნილებები და ჩვენ ყველამ ვიცით, რომ როგორი გაიზარდა მოთხოვნება ნიღბებზე, ბანალურ ხო ქათათმანებზე, სადეზინფექციო ხსნარებზე და თითქოს ამ ბაზარში ისეთი კომპანიებს და ისეთი პირებიც შემოვიდნენ, რომლებიც საერთოდ არ იყვნენ სამედიცინო სფეროში და დავდექით იმ გამოწვევის წინაშე, რომ რა გვექნა, გადავწყობილიყავით თქვათ ამ ახალ რეალობას, რომ მოგვეცადა და თქვათ ჩვენი შორეული და გზელვადიანი სტრატეგია, რაც ჰქონდა კომპანიას დასახული, ეს გზა გაგვეგრძელებინა და ბევრი მსჯელობის შემდეგ მაინც ჩავთვალეთ, რომ ეს გადაწყობა დაგვაკარგინებდა დროს და აუცდებოდით, თუმცა არ ვიცით რამდენად სწორი იყო, მაგრამ ამ გადმოსახედიდან დღეს რაც შემიძლია ვთქვა და წლევანდელმა წელმა რაც აჩვენა, რომ სწორი გადაწყვეტილებები მივიღეთ და ის რაც ჰქონდა დასახული წლების წინ და იმ გზას რო არ გადაუხვიეთ და გავყევით ფაქტობრივად. აი დღეს გიამაყებათ სწორი გადაწყვეტილება და შედეგი, რომლითაც დღეს მოვედით უკვე აქამდე და ვაგრძელებთ ცხადია სხვა აქტიურად.
აი წარმატებული მომენტები, როდის გრძნობთ თავს წარმატებულად, საქმის კეთების რომელ ეტაპზე და საინტერესოა წარუმატებლობის დროს როგორ იმხნევებს თავს და აგრძელებთ სვლას? ხელმძღვანელი ხართ, ცხადია, არ გვაქვს დასვენების დრო და არ გვაქვს დასვენების და ესეც არ არის. არც ფარხმლის დაყვის დრო. კი ბატონო, დრო ან სულ მხოლოდ წარმატებებია, ან რაღაცა რა აუცილებლად არის ხოლმე წარუმატებლობა, მარცხების შეცდომები. მთავარია რომ სწორად დავაფიქსიროთ ხოლმე ეს მომენტები და მერე გავაკეთოთ რაღაცა ანალიზი. ამისი რომელსაც თქვენად გუნდი ამ აკეთვართ ხოლმე რომ მიმართულებები რომ შეცდომებს ამბობთ რა გვეში თუმცა ქსურს რო ნაკლებად დაუშვათ, მაგრამ ჩერდებით, ვაანალიზებთ, რას ვაკეთებთ და როგორ შეგვიძლია და გქონდეს ადეკვატური დამოკიდებულება, ესე ვთქვათ, შეცდომებისადმი. ასეთი სახით ვაგრძელებთ და სამოტივაციო ფრაზა თუ გაქვს, რომელსაც საკუთარ თავს. იცით რა, ჩვენი სამოტივაციო ფრაზა არის ხოლმე, რომ სულ როგორც ვთქვათ, ძალიან გვიყვარს და არ მინდა რომ ეხლა გამეორებად გამომივიდეს უკვე არსებული სლოგანებს და არსებული ქართული კომპანიების, მაგრამ უფრო არ გაჩერდე განვითარება და აი სულ სწიმსვლა, ეს არის მთავარი და კორპორატიული კულტურა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ნებისმიერი კომპანიისთვის. ხო, ეს ძალიან საინტერესოა. და ეტიკეტი დავარქოთ ასე ერთგვარად თქვენთვის. კი, სხვათაშორის ეს კორპორატორული კულტურის კოდექსიც კი დავწერეთ და ეს იყო პანდემიის დროს. როცა მოვიცავთ ინფორმაციას. ხო, ინსპირაცია იყო სხვათაშორის დავით კენჭაძისგან მოდიოდა ეს, რაც მომეწონა. მისი რაღაცები გაუზიარეთ ერთმანეთს და დავწერეთ ჩვენი უკვე კომპანიაზე მორგებული ზუსტად პანდემიის დროს, რომ რა ღირებულებაა ზოგადად თანხდებით თვითონ კომპანიაში და რაღაცებს ვიცავთ, თანხდებით თუ არა და ასე ერთმანეთთან კომუნიკაციაში დაიბადა ჭეშმარიტება. კი, ჭეშმარიტება და ჩვენ ვამბობთ, რომ ორ მნიშვნელოვან რაღაცას ვაქცევთ ყურადღებას. ეს არის რა თქმა უნდა შედეგები, იმიტომ რომ ამითი ვართ გაერთიანებული და ეს თანამოაზრე ხალხი და მეორე ეს ადამიანური თვისებები, რომელიც არ უნდა დაგვაიწყდეს. ეს არის ჩვენ ღირებულებები და ამის გარშემო და განვითარება, მუდმივი განვითარება, რომელსაც ასე ვთქვათ ერთიანდებით და კიდევ ვამბობთ, რომ ჩვენთან მენეჯმენტი არაწინაურებს ადამიანებს, ადამიანები თავისი შედეგებით, ხილული შედეგებით თვითონვე წინაურდებიან და აი ამაზეა აწყობილი თქმა. ძალიან კარგი ჯონჭხია და საფუძველი, რომელიც შემდეგ ძალიან ბევრ შედეგს მოიბავს და დარწმუნებული ვარ, ასეც არის. მოქმედებს ეს მოტივაცია. როგორც ვთქვი, დანერგეთ პროექტი ასევე. 4Hospitals-ი სამედიცინო რუბრიკა. ძალიან საინტერესოა ეს მიმართულება. რა თემებს არჩევთ ხოლმე და ზოგადად როგორია აქტივობა და ყურებადობა? ამ თემების აქტივობა ძალიან საინტერესო. თქვენ თვითონ აი პროფესიული მიმართულებით, რა თქმა უნდა, უკეთიცით რა არის, რა ჭირდება მომხმარებელს, რა ჭირდება სხვადასხვა საზოგადოების წევრს, სწორედ იმ პრობლემების მიმართ, რომელზეც თქვენი ყურადღება გამახვილებული და საინტერესოა მთავარი თემები, რომლებიც ყველაზე დიდ ყურადღებას იპყრობს სწორედ საზოგადოების მხრიდან. კი ბატონო. ეს პროექტი, ეს არ არის უშუალოდ ჩვენი ბიზნესი, ანუ გვინდოდა შეგვექმნა რაღაც დამატებითი ღირებულება და ის რესურსი, რაც გვაქვს ჩვენ. კი. ხო, ეს რა დამატებითი ღირებულება და თქვენ თანამეაზრე პარტნიორებს, ანუ იმ ქირურგებთან, ექიმებთან ერთად, რომ რაღაც პაციენტებისთვის სასარგებლო. თემების შერჩევა მოხდა უფრო აქტუალურობის მხრიდან და თქვა სადაც უფრო ადვილად თქვა ჩვენი ხელმისაწვდომობაც იყო, რომ თქვა ამ პროექტზე წამოგვეყვანა ეს თქვა ის ქირურგები, ვინც უფრო თქვა დროსაც გამოყოფდნენ ამისთვის და კომპეტენტ აუცილებლად, რაც კი ვიდეო გავაკეთეთ და ჩავწერეთ ეს საინფორმაციო ვიდეოები, ყველა არიან დარგის წამყვანი სპეციალისტები. ძალიან დიდი დაინტერესებაა თქვა იმ აუდიტორიისთვის, რომ ამ თემებით არის ხოლმე, და თანად ამომწურავი პასუხი არის ხოლმე დაცემული ამათ ეს თქვა პრობლემურ თემებზე. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ვაგრძელებთ ამ მიმართულებით, ეს არ არის რაღაცა ეპიზოდური, პირიქით უფრო ფიქრობთ, რომ მასშტაბური სახე მივცეთ ამ ყველაფერს და ნენელა უფრო ეს მასალა დავაგროვებ და უფრო სხვა პლატფორმით წავდგეთ. ნინო, განტვირთვას როდის ახერხებთ ამდენად გადატვირთულ სამუშაო გრაფიკში? ვახერხებ განტვირთას ხშიროც, ან შაბათ-კვირას გავდივართ ხოლმე ქალაქიდან და ესეც ტრადიცია და ეს თქვაქო ჩემ უნებასთან კომუნიკაცია. ხო, ჩემ შვილებთან ერთად, როდესაც უფრო ვახერხებთ, რომ ოჯახურად ესე ვთქვათ, ერთმანეთს დაუთმოთ უფრო დიდი დრო და მოტივაციაც გაუზიაროთ ერთმანეთს. რა თქმა უნდა, ცხადია და ისინი მე მასწავლიან ბევრ ამას და მეც უზიარებ ჩემ გამოცდილებას, მაგრამ მაგდან უფრო დიდ გამოცდილებას ვიღებ ხოლმე. აი, თქვენ თქვით, რომ
ტრადიციულად სამედიცინო მიმართულებით აერჩიეთ პროფესიული არჩევანი, საკმაოდ წარმატებით, თუმცა შემდეგ თავადვე მოახდინეთ ეს გარდატეხა და ასევე წარმატებულ საქმიანობაში ჩადეთ თქვენი რესურსი. საინტერესოა, ის საოცნებო პროფესია რა იყო, რომელზეც პატარა ნინო ოცნებობდა და აისრულებ თუ არა ის მიზანი? ეს ძალიან საინტერესო კითხვა არის. მთელი ბავშვობა მინდოდა, რომ ხატვარი გამოვსულიყავი, იმიტომ რომ ხატავდი, ნუ როგორც მამა ჩემსაც, ესე ვთქვათ, გამოსდის და სულ ხატავდი, მაგრამ ნუ მაშინ მახსოვს, რომ მხატვრობდი. არიყო ისე მოდური, როგორც სამედიცინო სფერო, კი ბატონო. კი, და ნუ დღესდღეობით, ესე ვთქვათ, პატარა ეს ჰობის ფორმატი დავიტოვე, რასაც ქვია, ეს თქო, დეკორატიული დიზაინით მოხატვა და ესე. ესე იგი, მეორე შოურუმში უნდა გადავიდეთ, ველოდებით საგამოფენო დარბაზში. შეჯამობით, ესე ვთქვათ, ხოლოდ ჩემთვის არის და ესე არ მაქვს გაზიარებული, ესე ვთქვათ. ჩვენ რომ მოგთხოვოთ რამდენიმე ფოტო და დღევანდელ გადაცემაში, რა თქმა უნდა, გაუზიაროთ ჩვენს მაყურებელს, ძალიან საინტერესოა. ჯერჯერობით მზად არ ვარ, თუმცა ვფიქრობ, რომ მე უფრო კარტომასებს გააცნოთ. კი ბატონო. ის სურვილი ბავშვობის, პატარა ნინოს სურვილი, რომელიც რეალობად იქცა ნამდვილად, თუმცა ჯერჯერობით მხოლოდ ახლობლებმა იციან ამის შესახებ. ახლა უკვე არა მხოლოდ ახლობლებმა იციან. ძალიან მახარებს ხელოვნების მიმართ თქვენი სენსიტიური დამოკიდებულება დავაქონდი ასე და დარწმუნებული ვარ, იქაც ძალიან კარგ შედეგს და ძალიან მნიშვნელოვანია, რაც მგონია გვანცამე, რომ ნებისმიერ საქმეს არ აქვს მნიშვნელობა, რას აკეთებ, აი ეს პატარა შემოქმედებითი დამოკიდებულების შეტანა, რომელიც თვითონ საქმიანობას ძალიან ახალისებს და მნიშვნელოვანია და საკუთარ განწყობასაც გადასცემს დარწმუნებული ვარ. იქაც უ პოზიტივი იქნება ამაშიც დარწმუნებული ვარ. ნინო, უღმეს მადლობა მობრძანებისთვის, ქალების ნარატივში გაერთიანებისთვის, ბევრი მნიშვნელოვანი მიმართულება ლებისთვის, რომელიც პროფესიულად შეითავსეთ თუ სამოყვარულო დონეზე, თუმცა ასევე შედეგიანად, რომელსაც მომდენო ნარატივში აუცილებლად მოვიკითხავ უკვე შედეგებით და პრეზენტაციებით. დიდი მადლობა თქვენ მოწესრიგებულებით. დიდი მადლობა. ერთ-ერთი რეგალიით 4Hospitals-ის დამფუძნებელი ნინო გამყრელიძე სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი. ის არაერთხელ იქნება როგორც გადაცემის საწყისში აღნიშნე ჩვენი სტუმარი, სხვადასხვა მნიშვნელოვანი შედეგით და მნიშვნელოვანი საომალო გეგმების სრულყოფით, რომელიც უკვე დაისახა მიზნად და გაგვიზიარა კიდეც ქალების ნარატივში. ველოდებით მას კვლავ, მე კი უკვე მომდევნო გადაცემამდე გემშვიდობებით, მორიგი აქტუალური საკითხების განსახილველად შევხვდებით მალე. დროებით.